ესტაფეთა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეთა. მოგესალმებით, ეთერში სპორტული ток-შოუ ესტაფეთა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, გაზეთ ლელოს ჟურნალისტი ვაჟა სიმონიშვილი. დღეს ჩვენ ქართულ კალათბურთში მიმდინარე მოვლენების შესახებ საუბრობთ. ჩემოგვერთით 240-91-92-240-92-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.1-ში ისე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ხოჭა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენმა მსმენელმა იცის, რომ დღეს საქართველოს კალათბურთელთა ეროვნული გუნდის მთავარი მწვრთნელის ილია ზუროსის პრესკონფერენცია გამართა. მოდით თავდაპირველად ჟურნალისტებთან შეხვედრის დეტალების შესახებ ვისაუბროთ. რა იყო მთავარი გზავნილი ევროპის ჩემპიონატის წინ? მოგესალმებით მესამები რადიო მსმენელს. ევროპის ჩემპიონატის წინ ესეთი სასიამოვნო ჯერჯერობით არ იყო სასიამოვნო გზავნილი, ასე თქვათ, იმიტომ რომ დღეს საბოლოოდ გაცხადა, რომ ვიქტორ სანიკიძე ვერ დაეხმარება ეროვნულ ნაკრებს. Ну, როდესაც საუბარი არის საქართველოს ნაკრებზე, ცოტა რთული წარმოსადგენია ვიქტორის გარეშე. თუნდაც გავიხსენოთ შარშანდელი მონტენეგროსთან გამარჯვება, მონტენეგროში გამარჯვება ქალაქ ბარში, ვიქტორის ბოლო წამებზე ჩაგდებული სადღაც ცენტრიდან სამქულიანი, ის ასეთი თქვათ არასტანდარტული მოქმედებებით, ასეთი ეფექტური ჩატენებით, ის ჩატენებით არასტანდარტული აქვს ის მედოქებმა, რომ იცოდნენ ნამდვილად არ ჩატენენ. მოკლედ, ასეთი სასარგებლო და საინტერესო მოთამაშე საქართველოს ნაკრებში, რა თქმა უნდა, ბევრი არ არის. საქართველოს ნაკრებში, ევროპაშიც ბევრი არ არის და გულდასაწყვეტია, რომ ვიქტორი არ იქნება. მან ესე იგი 2004 და 2005 წლებში გამოტოვა ტრავმის გამო და მას შემდეგ 2006 წლიდან 2016 წლამდე ყოველ წელს იყო ნაკრებში და ნამდვილად სწორედ ამიტომ ამბობ, რომ ცოტა წარმოუდგენელია მის გარეშე ეროვნული გუნდი. თუმცა ზუროსმა, ილიას ზუროსმა აღნიშნა ისიც, რომ უკვე ნაფიქრი აქვს, როგორ შეიძლება რომ გადააწყოს გუნდი, როგორ ვინ დაიკავებს ვიქტორის ადგილს, ან თქვა ვინმე თუ არა იქ რა სისტემით შეიცვლება თქვა ვიქტორის სათამაშო თქვა სტილი, ანუ ვიქტორი, ასე რომ და ისიც დაამატა ილიას ზუროსმა, რომ ამ ყველაფერს ჩვენ შედეგს დავინახავთ საქართველოში, როდესაც ჩატარდება 4-ა ტურნირი თბილისის მერიის თასზე, ეს იქნება აგვისტოს შუა რიცხვებში და ამიტომ დღეს ჯობია, რომ ასე ვთქვათ, დაველოდოთ როგორ წარიმართება მუშაობა სანიკიძის გარეშე. აი, მოდით თითოეულ მოთამაშეზე ვთქვათ, ამათი წლევანდელი სეზონი რამდენად წარმატებული იყო. ხა, რა თქმა უნდა, არ ვსაუბრობ ზაზაფარჩულიაზე, რომელიც დიახ, ჩვენ შეგვიძლია ორი სიტყვით თქვა ყველა მოთამაშე. არის 19 კალათბურთელი განაცხადში და სხვა წვირის 19 კალათბურთელი, ერთი შეხედვით თითქოს ბევრია, 19-ვე მიდის სლოვენიურ შეკრებაზე. რა თქმა უნდა, ერთი შეხედვით თქვა დილენდანისთვის, თორემ ილია ზუროსმა ძალიან კარგად განმარტა, რომ იგი ფიქრობს არა მხოლოდ ევროპის ჩემპიონატზე, არამედ მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევზე. და როდესაც ევროპის ჩემპიონატი არის სექტემბერში დასაწყისში, მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი არის ნოემბრის
20 და 24-ში თამაშები. ესე იგი 20-ისთვის, ან ნოემბრისთვის საქართველოს ნაკრებს და არამხოლოდ საქართველოს გუნდებს არ ექნებათ მომზადებისთვის დიდი დრო, 3-4 დღე ექნებათ და 3-4 დღეში იქ ტაქტიკის გამართვა, გუნდის ფორმაში შეყვანა, თქვათ შეწყობა, შეთამაშება რთულია. და სწორედ რომ შემდეგისთვის რომ გუნდი იყოს მეტნაკლებად შეთამაშებული, კარგად მომზადებული იყოს გუნდი, სწორედ ამის საფუძველი უნდა ჩაუყაროს სლოვენიაში, სლოვენიურ შეკრებაზე. და სწორედ ამიტომ გადაწყვიტა ილია ზუროსმა, რომ წაიყვანოს 19 კალათბურთელი და ნახოთ როგორ აეწყობა, როგორ შეაწყობს გუნდს ერთმანეთთან. მოკლედ თქვა, ესე იგი, გიორგი ჩინჩაძემ ქუთაისთან ერთად ითამაშა საქართველოს ჩემპიონატის ფინალი, აიღო საქართველოს თასი. მანუ ჩარმარკოიშვილმა დარუშა ფაკას შემიღებული ტრამვის შემდეგ ოპერაცია გაიკეთა ნოემბერში და თქვა, იყო დიდი პრობლემები, გუნდი აჯანჯლებდა და მაგრამ მანუ ჩარმა თავის რაღაცნაირად გადაწყვიტა, რომ ნოემბერში გაეკეთებინა. იყო ბევრი ისეთი დაბრკოლება ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ნოემბერში იმიტომ გაიკეთა ეს ოპერაცია, რომ საქართველოს ნაკრებისთვის ევროპის ჩემპიონატზე ყოფილიყო მზად. გუნდს რომ დაყოლოდა და გააყოლოდა და გააჯანჯილება, თქვი, გავიმეორებ ამ სიტყვას, შეიძლება გაკეთებულიყო ოპერაცია თებერვალში, იანვარში და არადა საჭირო იყო. და ეს დარჩენილ დრო შეიძლება არ ყოფნოდა მანუ ჩარს, რომ ყოფილიყო ევროპის ჩემპიონატისთვის მზად. ამიტომ დღეს უკვე იგი გუნდთან არის, ვარჯიშობს, ნუ ჯერ რა თქმა უნდა სრულად მთელი გუნდი, არავინ არ ვარჯიშობს, გუშინ გაიარეს ჯერ მარტო სამედიცინო შემოწმება. დუდასანაძე გახდა სლოვენიის ჩემპიონის სნაიპერი, მაიკლ დიქსონი აიკის ლიდერი გახდა და შუა სეზონშივე გაუფორმეს მას ხელახალი კონტრაქტი. ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი სარგებელი მოაქვს აიკისთვის დიქსონს. ლაშა გამყრელიძე სხვადასხვა თვითონ დაარსა ლაშამ გუნდი, ტიტები ბელიგაში თამაშობდა და რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრებშიც იყო გიორგი ჩინჩაძის შემცვლელი 2004-12 წლამდე და მას შემდეგ ცნელები აღარ იძახებენ და წლეულს იმდენი გამოცდილება აქვს, რომ ნამდვილად არ აქვს მნიშვნელობა იმას, იგი ბელიგაში თამაშობს თუ უმაღლეს ლიგაში, იგი თუ დარჩა 12 კაცი დაეხმარება გუნდს, ამაში დარწმუნებული ვარ. ოთარ ფხაკაძეც, ესე იგი, იყო ნაკრებში იგორ კოკოშკოვის დროს, ძალიან მოსწონდა კოკოშკოს, თუმცა ბოლო ორი სეზონი აღარ უთამაშია, არ იყო ნაკრებში და ახალგაზრდა ნიჭიერი გამთამაშებელია და ნახოთ უკვე აქ ზუროსის სქემებში და ზუროსის სისტემაში როგორ ჩაჯდება. მან მგზავრებთან ერთად ითამაშა საქართველოს ჩემპიონატში და პირველი სეზონი იყო საქართველოს, სხვათა შორის ძალიან კარგად ითამაშა, ნორმალურად მეთქვა, მაგრამ არა, კარგად ითამაშა. ნოდარ გოგოძე. გოგოძე თბილისის დინამოსთან ერთად გახდა საქართველოს ჩემპიონი. შუა სეზონში ტრავმა ჰქონდა, თუმცა ფინალები ითამაშა, გუნდს მოუტანა სარგებელი ახალგაზრდა და ნახოთ უკვე ეგ უკვე როგორ ფხაკაძეზე ვთქვით, როგორ ჩაჯდება გუნდში და როგორ მოაწონებს თავს ზუროს, ეს უკვე მასზეა დამოკიდებული. ბესიკლეჟავა წლებია საქართველოს ნაკრებშია, თუმცა ამ სეზონში წარუმატებელი შეიძლება, ამ სეზონს მისთვის შეიძლება წარუმატებელი დავარქვათ, იმიტომ რომ ბათუმთან ერთად ლიგაში ადგილი ვერ შეინარჩუნა და მომავალ სეზონიდან ბელიგაში ითამაშებს ბათუმი, თუმცა ლეჟავა სად განაგრძობს კარიერას ჯერ გადაწყვეტილი არ არის. თორნიკე შენგელია ბასკონიასთან ერთად კარგი სეზონი ჰქონდა, იგი ამ სეზონში უკვე გუნდის ლიდერი, ამ სეზონში წინა სეზონშიც იყო რა თქმა უნდა ლიდერი, მაგრამ ამ სეზონში კიდევ უფრო მეტი პასუხისგებლობა აქვს გუნდში და მანაც გააფორმა ხელახალი კონტრაქტი და ძალიან სასარგებლო არის გუნდისთვის და დარწმუნებული ვარ, მომავალი სეზონი მისთვის კიდევ უფრო ფერადოვანი იქნება. ბექა ბურჯანაძეს ჰქონდა ანდორასთან ერთად ესეთი საინტერესო სეზონი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ანდორა არ არის იმ შესაძლებლობის გუნდი, რომ ფინალებისთვის იბრძოლოს, თუმცა რეალთან მეოთხედ ფინალში საკმაოდ ისეთი
ჯერ დამარცხდა, თუმცა შემდეგ ანგარიში გაუთანაბრა და მესამე მატჩიც შეიძლებოდა გამარჯვება. ანუ თანაბარი თამაშები იყო. ანუ არ არის ესეთი ხელწამოსაკრავი გუნდი და ასეთ გუნდში ბექა ბუჯენაძე პირველი სეზონი იყო მისთვის ესპანეთის ჩემპიონატში და ძალიან კარგად ჩაჯდა. ბევრი ნუ მე ვიცნობდი და რაღაცნაირად ველოდი რომ თამამად შევიდოდა და ბევრი შეიძლება არ ელოდა რომ ასე თამამად ჩაჯდებოდა ესპანეთის ჩემპიონატი ევროპაში საუკეთესო. აქვე შეიძლება კი რა უცილად უნდა თქვათ გიორგი შერმანიძე რომელიც სამჯერ გახდა ესპანეთის ჩემპიონატში ტურის საუკეთესო და საუკეთესო ხუთეულში შევიდა. ეს იყო მისთვის საუკეთესო სეზონი კარიერაში და უკვე ევროპის ჩემპიონატზე ველით ზაზასთან ერთად გიორგის თქვათ ну გაბწყინებას ასე ვთქვათ. მიხეილ ბერიშვილიც დინამოსთან ერთად ჩემპიონი გახდა და დიდი წვლილი მიუძღვის 15 ქულაზე ქვემოთ არ ჩამოდიოდა საშუალოდ. ანატოლი ბოისამ როგორც გიორგი ცინცაძემ ქუთაისთან ერთად თასი აიღო და ითამაშა საქართველოს ჩემპიონის ფინალში. კახა ჯინჯარაძეც ბათუმში თამაშობდა როგორც ბესიკლეჟავა და მათ ვერ შეინარჩუნეს ლიგაში ადგილი, თუმცა გუნდის ლიდერები რა თქმა უნდა იყვნენ. ზადაფაჩულია მსოფლიო ჩემპიონია, ამით ყველაფერია რა თქმა უნდა, აღარ შევჩერდეთ თუ საჭირო იქნება და ისე ცალკე შეიძლება მაგაზე. რა თქმა უნდა, გიორგი შარაბაძეს ჰქონდა ფენი ინდუსტრიაში მაკედონიაში კარგი სეზონი. მან მიიღო საკმაოდ საინტერესო გამოცდილება და ახლა დინამოსში სურთ მისი დამატება, რადგან დინამო მოგეხსენებათ გადის ევროპის ჩემპიონთა თასზე, ჩემპიონთა ლიგაზე და ნახოთ როგორ, ნუ ჯერ არ არის გადაწყვეტილი დარჩება თუ არა, დაბრუნდება თუ არა დინამოში. ბექა ბექაური იგივე შეიძლება ითქვას ბექაურზე, ქუთაისში თამაშობდა თასი და ჩემპიონატის ფინალი თამაშია, თასი მოიგო და ილიან ლონდარიძე ჩემპიონი, დინამოს ჩემპიონი, როგორც ბერიშვილი ისიც ლიდერია ამ გუნდის და ეს გასაკვირიც იქნებოდა რომ ლიდერი არ იყოს და ისე მოხდეს ეროვნულ ნაკრებში. და გოგა ბიტაძე რომელზეც ილია ზუროსმა თქვა, იგი არის 17 წლის, ზუროსმა თქვა რომ მომავალი სეზონის შემდეგ მას უკვე NBA დრაფტზე უნდა ველოდოთ და ჩვენზე კარგად ალბათ ზუროსმა იცის რას უნდა ველოდოთ და რა პერსპექტივა აქვს. გოგა ბიტაძეს, იგი 211 სანტიმეტრი სიმაღლისაა, სამქულიანსაც კარგად ესვრის, როგორცა გითხარით ძალიან ახალგაზრდაა და ჯერ იგი ახალგაზრდა ნაკრებს დაეხმარება, გუნდი დასულია უკვე სათამაშოდ და ამ ახალგაზრდა ნაკრების მატჩების შემდეგ დაბრუნდება უბრალოდ სლოვენიაში შეუერთდება ეროვნულ გუნდს. მოდით აი ამ მზადების ეტაპებზეც თქვათ და ფაქტურად ამ დღეებში სამედიცინო შემოწმება მიმდინარეობს და უკვე 16-დან გესაიღებენ სლოვენიაში. გიახ. ესე იგი როგორც ბოლო წლების პრაქტიკა ამჯერადაც გუნდი სლოვენიაში იწყებს წინა სწარეტავს მომზადების, ეს არის კონდიციებში შესვლა, ეს ნუ სათამაშო ფორმის აკრეფა და სლოვენიაში დარჩება აგვისტომდე, ხოლო შემდეგ უკვე სლოვენიიდან ნუ შუალედში რა თქმა უნდა უკვე თვის ბოლოს ითამაშებს ავსტრიასთან ამხანა გუმარც ავსტრიაში, შემდეგ გაემგზავრება ლიტვაში, ითამაშებს იქ ოთხთა ტურნირებში ლიტვა, ლატვია და პოლონეთი, საკმაოდ ძლიერი გუნდები შეიკრიბებიან. შემდეგ უკვე თბილისში დაბრუნდება საქართველოს ნაკრები და მომზადება თბილისის ტურნირისთვის, თბილისის საერთაშორისო ტურნირისთვის 11, 12, 13 აგვისტო. როგორც ბოლო წლების ტრადიციაა, ამჯერადაც საინტერესო ტურნირის ველით და ეს უკვე დიახ. ერთგვარად გაცილება იქნება უკვე ევროპის ჩემპიონატისკენ საქართველოს ნაკრებისა გული შემატკივარი მივა. მესამე გუნდი ალბათ გაინტერესებს, ჯერ არ არის ცნობილი, ბელგია იყო ამ სიაში. დიახ. მაგრამ ну თავისივე ინიციატივით ბელგელებმა ბოდიში მოიხადეს, ამოეწერნენ და ну მისი შეცვლა რა თქმა უნდა
ну ასე ვთქვათ, ალბათ ვერ მოხერხდა და ნახოთ. კი ბატონო, იგივე ვთქვათ, აი ჩეხეთზე და მაროკოზე ვთქვათ, რამდენად ძლიერი მეტოქეები არიან და შეიძლება და შეძლებს აგზუროსი სრულად დაინახოს ის ხარვეზები და აღმოქროს ევროპის ჩემპიონატამდე? რა თქმა უნდა, ძლიერი მეტოქეები ძლიერი იქნება თუ სუსტი, მწვნელს ყოველთვის შეუძლია ძლიერთანაც და სუსტანაც დაინახოს ძლიერი მხარეს და სუსტი მხარეს საკუთარი გუნდის და აღმოფხვრაზეც იმუშაოს. თუმცა რაც უფრო კარგი გუნდია, იმიტომ რომ ევროპის ჩემპიონატზე ვეთამაშებით სუპერ გუნდებს, ხო? აქედან გამომდინარე, რაც უფრო კარგია მეტოქე, მით მეტად სასარგებლოა მასთან თამაში და ასე არის ჩეხეთი. ჩეხეთი რეიტინგში, ახლა გამოქვეყნდა ფიბას რეიტინგი, ისეთი არაოფიციალური, მაგრამ ის შეიძლება არის იქ და ჩვენზე წინ არის რეიტინგში, იმიტომ რომ მას ყავს ვესელი, NBA-ში ყავს სატორანსკი და საკმაოდ კარგი გუნდია. მე ნუ რეიტინგში შეიძლება წინ დაწერეს თქვა ფიბას წარმომადგენელმა, მაგრამ მე ჩვენ დონეზე დავაყენებდი თანაბარი ძალის გუნდებს, ჩვენ და ჩეხეთი. ამის გარდა თბილისის ტურნირის შემდეგ საქართველოს ნაკრები მიემგზავრება საბერძნეთში, სადაც მიიღებს მონაწილეობას აკროპოლისის თასზე. ეს არის ამხანაგურ ტურნირებს თუ ჩავთვლით, ნუ ამხანაგურ ტურნირებს თუ გულისხმობ, ევროპაში საუკეთესო ტურნირი. 85000 სერბეთი, კი ბატონო. კი, საბერძნეთი, იტალია, სერბეთი თამაშები. და საქართველოს ბუნებრივია. და როგორ შეიძლება ვთქვათ იგივე საბერძნეთზე, სერბეთზე და იტალიაზე, რომ ვთქვათ მათთან ვერ მივიღებთ გამოცდილებას. ეს საუკეთესო გუნდები არიან და სულ თავისუფლად შეიძლება ერთი, მეორე ან მესამე გახდეს ევროპის ჩემპიონი წლებს. და ეს თასი 1996 წლიდან თამაშდება და მახსოვს რომელი წელი, 98, სადღაც 5-6 წლის წინ დიდი ჩხუბიც მოხდა, იმდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ გამარჯვებას სერბეთი და საბერძნეთის ნაკრებებს შორის. ასე რომ ასეთ ტურნირზე, ამხანაგურ ტურნირზე, ნუ ამხანაგურს ვარქმევთ, თორემ საბერძნები ალბათ ასე არ დაარქმევენ, ასეთ ტურნირზე საქართველოს ნაკრებს ჯერ არ უთამაშია. კი ბატონო, რაც შეეხება შემდგომ უკვე გამგზავრება ისრაელში, 29 აგვისტოს მოხდება ეს ყველაფერი. დიახ, და ნუ შემდეგ ზურუსმა, როგორც ილია ზურუსმა, როგორც აღნიშნა, ჯერ ადრეა ევროპის ჩემპიონატზე საუბარი, იმიტომ რომ არ ვიცით იქ ვინ რა შემადგენლობით მიაღწევს ევროპის ჩემპიონატამდე, იმიტომ რომ იქ შეიძლება ვიღაც დაგემატოს, ვიღაც გამოგაკლდეს. მედია ამ ხრივ ახლა დამატების ხრივ დაგემატოს, მე და დაგემატოს ვიქტორ სანიგიძე, მაგრამ იმედია რომ გამოკლებით არავინ გამოგაკლდება საქართველოს ნაკრებს, ისედაც არ ყავს, ხო, ისეთი სრულფასოვანი ორი ხუთეული საჭიროა, რაც შეიძლება ისეთი რაც გვაქვს რესურსი, იმითი მაქსიმუმის გამოწურვა და ამ მაქსიმუმის გაკეთებასაც მივეჩვით უკვე ბოლო წლებში და როგორც ქნელი აღნიშნავს, ნამდვილად რთული იქნება, თუმცა იყო საუბარი იგივე ზაზას ფაქტორზეც. მსოფლიო ჩემპიონია, არის NBA-ის ჩემპიონი, დიდი პლუსია მის წინააღმდეგ, აქამდეც ძალიან მოწიწებით თამაშობდნენ და ახლა მით უმეტეს ალბათ ბევრი მოერიდება მასთან კონტაქტის შესვლას, ფარქვეშ თავისუფლად შესვლას და ასე რომ დიდი ფსიქოლოგიური დიდი უპირატესობა გვაქვს. თუმცა მსოფლიო ჩემპიონი რომ NBA-ს ჩემპიონი რომ არისო, არც მაშინ იყო ესეთი ფსიქოლოგიურად ცუდი სიტუაცია საქართველოს ნაკრებში, ზაზა ყოველთვის ისე როგორც გავიდან შეშვენის პირველ რიგში გუნდის ერთობლიობაზე და რაღაცნაირად ისე განწყობაზე ზრუნავს და იცის მას ამდენი ხანია უკვე თამაშს გადადგოს და იცის როგორ მიაღწიოს გუნდმა შედეგს. ამისთვის ტაქტიკის გარდა მნიშვნელოვანია გუნდურობა, როგორც მოედანზე ისე მის მიღმა და მეგობრობა და ესეთი ხასიათი მასაც არ დაეწუნება და ქართულს არც იცის. კი ბატონო, მოდით აი ევროპის ჩემპიონატზე ჩვენი მეტოქეების შესახებ ზანეთ. დიახ, ესე იგი ამას წინათ კარგად გამოიკვლია გაზეთში იტალიის ნაკრები და ესეთი პირველი რაც მისგან არის ხიფათი, რასაც უნდა ველოდოს იტალიის ნაკრებისგან, ეს არის მისი მთავარი მწვრთნელი ეტორე მესინა, რომელიც
San Antonio-ს თავად უცხელის ასისტენტია, გრეგ პოპოვიჩის ასისტენტია და ნამდვილად რთული იქნება მას ვინმე მაჯობოს ტაქტიკურად ჩვენს გუნდში. ასე ფიქრობ მე, თუმცა იქ თამაშები გვაჩვენებს როგორ დავა იქ ვინ როგორ მომზადებული იქნება და ვინ რა ტაქტიკას აიჭერს და ვინ რა ტაქტიკით აჯობებს ერთმანეს. იმედი მაქვს ჩვენ ამ ხრივ იტალიასთან არ გვექნება პრობლემა და ვაჯობებთ. იტალიას ყავს ესე იგი NBA-ის მოთამაშე ბელინელი და გალინარი, ასევე NBA მოვლილი, NBA მოვლილი დატომე, ასე რომ და ზუროსმაც აღნიშნა ხოთოშოვის დღეს, რომ ძალიან მაღალი გუნდია და თავისუფლად შეიძლება როგორც აღნიშნეთ, ჩვენ იტალიას ვეთამაშებთ ამხანაგურ ტურნირზეც, აკროპოლისის თასზე და ოფიციალურადაც და ჯერანაც აღნიშნე რომ სულ თავისუფლად შეიძლება იგი თქვა ევროპის ჩემპიონად ვიხილოთ ევრობასკეტის ბოლოს. ასევე ლიტვა, რომელიც უკვე ბოლო ევროპის ჩემპიონატზე ფინალში გავიდა, თუმცა წინა 2015 წლის ევრობასკეტზე მასთან მხოლოდ 4 ქულის სხვაობით დაუმარცხდით. 91-ით 85 ის თამაში იყო ფაქტორად მოგებული და იქ გვერდზე ჯდა იტალიელი ჟურნალისტი და რაღაცნაირად ხელის ჩაუმართა გახარებულ, ნუ რა თქმა უნდა არავის არ სურს ლიტვის და დონის გუნდი შეხვდეს, იმიტომ რომ ყველა მიცის ლიტვა რა არის და საქართველოს ნაკრებს ბევრი ჯერაც რა თქმა უნდა ყველასთვის ყველა მიცის საქართველოს ნაკრების სერიოზული გუნდია, მაგრამ ყველას ლიტვას სურს მაინც საქართველოსთან შეხვდება უჩვენია და ამიტომ რაღაცნაირად თითქოს მომილოცა რომ ვთქვათ მოგებული გაქვთო, მაგრამ იქ ბოლო წამებზე ისეთი ამები და ტრიალ და სამქულიანები გამოწავაგეთ, ასე ვთქვათ, ანუ იმის თქვა მინდა რომ 2 წლის შემდეგ 2017 წელს ნამდვილად არ არის ლიტვა ისეთი ფავორიტი რომ ვთქვათ ჩვენ შანსი არ გქონდეს, ვითომ ეს პირველი მატჩი მასთან გველი 2011 აგვისტოს და როდესაც ევროპის ჩემპიონატზე პირველ თამაშს თამაშობ იქ ყველაფერი შეიძლება მოხდეს, თუმცა ჩვენ საქართველოს ნაკრები ყველაფერის შეიძლება მოხდენაზე არ არის იქ წასული, იქ წასული არის თუნდაც ლიტვის თუნდაც იტალიის დასამარცხებლად. ისრაელი არის მასპინძელი, თუმცა მე ვფიქრობ რომ ჩვენზე უკეთეს შემადგენლობა არ ყავს და არ ვიცი როგორი მოქმედებს მასპინძლის ფაქტორი, მაგრამ რატომღაც ჯერა რომ ისრაელს უნდა მოუგოთ. ну შემადგენლობის ხრივ რომ ვიშულოთ ასე არის და იქ ევროპის ჩემპიონატი და არ ვიცით ახლა ბოლო წამებში იქ როგორ შეიძლება სიტუაცია და სხვაცურის ისრაელის ნაკრების ლიდერი ომრი კასპი ზაზასთან გადავიდა გუნდში გოლდენ სტეიტში და უკვე იქაც დაიწერა ამერიკელებმა დაწერეს რომ ევროპის ჩემპიონატზე ორი მეომარი ერთმანეთის წინააღმდეგ იბრძოლებსო და ну ზაზასთან უშუალოდ შეხება არ მოუწევს კასპის, მაგრამ ყავს მისი შემჩერებლები, იგივე ფენგელია, ბურჯანაძე, სანიგიძე, ნეტაიყოს და უკრაინის ნაკრები თბილისიც იყო შარშან, არის საინტერესო გუნდი, თანმაღალი კალუთერები დაკომპლექტებული გუნდი, თუმცა მე აუცი წლების განმავლობაში უკვე მივეჩვია და ალბათ გულშემატკივრად მივეჩვია იმას, რომ საქართველოს ნაკრებს იმ გუნდებთან, რომლებსაც ლიდერები მაღლები ყავთ, არასოდეს არ უჭირს და დარწმუნებული ვარ არსე იქნება ამჯერადაც, იმიტომ რომ უკრაინას ფესენკო ხავს თქვათ ლიდერი და არ მგონია რომ თქვათ ისე რამენაირად გვაჯობოს თქვათ წინა ხაზში და უკანა ხაზში ნამდვილად არ არის ისეთი გუნდი რომ გვაჯობოს. და ერთადერთი გუნდი რომელსაც ნამდვილად ვერ გაიგებ რას უნდა ელოდო მისგან არის გერმანიის ნაკრები. მის შემადგენლობაში იქნება დენის შროდერი რომელიც ატლანტა ჰოქსის 24 წლისა, მაგრამ უკვე ლიდერია შეიძლება ითქვას და როდესაც საქმე ხება გამთამაშებელს და ასეთი დონის გამთამაშებელს, მას ნამდვილად შეუძლია
მარტოს თამაშის მოგება განსხვავებით ცენტრისგან, რა თქმა უნდა, ცენტრს სჭირდება იქ დახმარება, მაგრამ როდესაც საქმე გამთამაშებს ძალიან რთული იქნება, თუ მას ყველაფერი კარგად გამოდი როგორც სურს, რთული იქნება გერმანიის ნაკრების შეჩერება. თუმცა ამის მიუხედავად ნამდვილად არ ვთვლი, რომ გერმანიას ჩვენზე უკეთესი შემადგენლობა ყავს და მისი ძლევა არ შეიძლება რატოღაც მეორე თამაში თამაშობთ გერმანიასთან და ლიტვის შემდეგ და გარწმუნებული ვარ, რომ უკვე მეორე ორიდან ორი თუ არა ორიდან ერთ თამაში მაინც გვექნება მოგებული საწყის ორ ტურში, ასე ფიქრობ. აი როდესაც ჩვენ საუბრობთ თქვათ აი ამ სამზადის, მოდით ჩვენი სუპერლიგის გათამაშება შევაფასოთ და რა თქმა უნდა მოლოდინი ძალიან დიდია, მაგრამ ალბათ ამ მოლოდინთან ერთად სუპერლიგის დონეც უნდა იზრდებოდეს. დიახ, გათახვით, სუპერლიგის დონე უნდა იზრდებოდეს და რის ხარჯზე უნდა იზრდებოდეს ეს არის მთავარი, რა თქმა უნდა. სუპერლიგის იყო თქვათ პერიოდი 2000-იანების შუაში, როდესაც სუპერლიგაში ლეგიონერი თქვათ 2-3 შეიძლება არც თამაშობდა, ნუ თუ ჯანს და როდუმტას თუ ჩავთვლით ლეგიონერებად, ისინი უკვე საქართველოს დამკვიდრდნენ, საქართველოს პასპორტიც მიიღეს. ძალიან დიდი ჩავარდნა იყო იმ პერიოდში, 2000-იანების შუაში. ამის ლეგიონერებს ვამბობთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად დავინახოთ რა სიტუაცია იყო ფულის მხრივ. არ ქონდა გუნდებს შესაძლებლობა, ზოგი გუნდი საერთოდ უხელფასოდ თამაშობდა. ელოდა მომავალს ეგეც რომ იქ რაღაც გამოსდებოდა და ასეთ სიტუაციაში როგორი ფიქრებ გუნდი განვითარებაზე, იქ პერსპექტივაზე ფიქრობ თავის შენახვაზე. ამის შემდეგ 2011 წელს ევროპის ჩემპიონატზე რომ გავედით, მთავრობამ მეტი ყურადღება მიაქცია კალათბურთს, გაჩნდა არმია, საკალათბურთო გუნდი არმია, შსს აკადემია, სადაც კარგი შესაძლებლობის, საკარგი ფული ჩაიდო, კარგი შესაძლებლობის გუნდები იყო. ამასთან სპორტის სამინისტროს ეკუთვნოდა ოლიმპიადა. ძალიან ისეთი, არ ვიცი, არ ვამბობ იმას, რომ ეს სწორი იყო თუ არ იყო სწორი, რომ თქვა სპორტის სამინისტროს გუნდი ყავდა, მაგრამ კარგი ის იყო, რომ საქართველოს ჩემპიონატში თამაშობდნენ უკვე მაღალი დონის რეგიონერები და მათთან ერთად საქართველოში ქართველი კალათბურთელებიც კარგად იზრდებოდნენ და საინტერესო მატჩები იყო. და რა ვთქვი, ევროტურნირზე გავდიოდით. მას შემდეგ კიდევ ერთი ჩავარდნა ჰქონდა, ოღონდ ის იყო ერთწლიანი ჩავარდნა და გუნდები უკვე გადავიდნენ მთავრობის დაფინანსებაზე. ასე თქვა, შეიქმნა პროგრამა, რომლის მიხედვითაც ყოველი გუნდი იღებს სახელმწიფოსგან მინიმუმ 400,000 ლარს. და ეს უკვე აძლევს იმას, რომ გუნდი იყოს სტაბილური და არ იფიქროს, რომ მომავალ წელს რამე შეიძლება დავიშლები. იფიქროს პერსპექტივაზე და იმ კლუბის ხელმძღვანელებმა, რომლებმაც იფიქრეს თქვათ პროგრესზე, სტორი მენეჯმენტი დაგეგმეს და იმუშავეს სპონსორებთან, უფრო მეტი ფინანსები მოიზიდეს და უფრო გაძლიერდნენ. შესაბამისად მიიღეთ ის, რომ არის დღეს დინამო გადის ევროპის საკლუბო ტურნირებში, არა და 2013 წლის შემდეგ, 2012-13 წლების შემდეგ არ ყოფილვართ ევროპაზე და ეს უკან სწევდა ქართულ კალათბურთს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვერ ხვდებოდით რა დონეზე ვიყავით ევროპაში. ევროპის ყველაზე სუსტ ევროტურნირზეც კი ვერ გავდიოდით და ვერ ხვდებოდით თქვა სად ვიყავით. ის მოთამაშეს პირველ რიგში ექსჭირდება, შეედაროს თქვა უცხოელს, შეედაროს თქვა უნგრეთის თქვა რომელიმე საშუალო დონის გუნდის კალათბურთელს და ნახოს, რომ იქ სხვანაირად მუშაობენ, იქ სხვანაირად მიდის ეს გუნდი, სხვანაირი პერსპექტივები აქვს და ეს ყველაფერი უკვე საბოლოოდ ნაკრებზე ისახება. უნგრეთის ნაკრებმა მოგვიგო 2014 წელს იმ კალათბურთელებით, ვარსკვლავი არ ყავდა, მაგრამ იმ კალათბურთელებით მოგვიგო, რომლებიც თამაშობდნენ შიდა პირველობაზე, ძირითადად იმ კალათბურთელებზე მოგვიგო, შიდა პირველობაზე გამოძლება ჰქონდათ მიღებული ევროტურნირებზე. ასე რომ იყო რაღაცა სტაბილური სიტუაცია საქართველოში, გუნდებს ფული გამოუჩნდათ და
გავიდა დინამო ევრო სერბიაზე. იმასაც გეტყვით რომ 19 სექტემბერს თბილისში აქვს თამაში ხუვენტუსთან ესპანეთის გუნდთან ჩემპიონთა ლიგაზე. Да, лукомагот, сиях. Ну, шансები, шансები, იცით რა არის, ჯერ შემადგენლობები არ დინამოსია ცნობილი და არც ხუვენტუდის. ხუვენტუდი შაშანის სეზონში არის ყო ესპანეთში დიდად გამორჩეული გუნდი, იყო ნორმალური, კარგი გუნდი. და ამიტომ წლეულს რა შემადგენლობას შეკრებს, შეიძლება საჩემპიონო გუნდი გახდეს ესპანეთი და ასე რომ ჩვენ ნამდვილად არ გვექნება შანსი, როდესაც თქვათ ძალიან ესპანეთის ჩემპიონატი საუკეთესოა ევროპაში, მაგრამ თავარი ის არის რომ თბილისი დინამოს კალათბურთელები ითამაშებენ ესპანეთის ჩემპიონატის მოთამაშეებთან და შეხედავენ რეალურად სად ვართ ჩვენ და სად ისინი და რა არის და სწორედ ამის შემდეგ გამოსდება რა არის საჭირო რომ განვითარდეს თითოეული მოთამაშე სწორად რომ რაღაცნაირად ესპანეთის ჩემპიონს თუ არ მიაღწევს რაღაცნაირად ერთი საფეხურით მაღლა მაინც ავიდეს. აქვე გეტყვით რომ ჩემპიონთა ლიგიდან თუ გამოვარდა დინამო ჯგუფურ ეტაპზე თუ ვერ შევიდა ფიბას თასზე ითამაშებს, ასე რომ ჯგუფში თამაში გარანტირებული აქვს მინიმუმ 8 თამაში, ანუ შესარჩევი ეტაპი და მინიმუმ 8 თამაში გარანტირებული აქვს დინამოს და ეს უკვე საკმაოდ ბევრია. კარგია. და მოდით ჩვენს ასაკობრივ ნაკრებებზე ვთქვათ, ნიკოლოზ შერქაზიშვილი შეგირდები თამაშობენ, ფაქტურად საკმაოდ რთული მატჩები ელით და არის ერთგვარი მოლოდინიც რომ შეძლებენ გადავიდნენ უმაღლეს დივიზიონში. დიახ, იყო ესე იგი 2006 წელს ახალგაზრდული ნაკრებში თამაშობდნენ ვიქტორ სანიკიძე, გიორგი ცინცაძე, ლაშა გამყრელიძე, მანუ ჩარმარკოშვილმა იმ ტურნირზე ვერ ითამაშა, თუმცა იმ მანამდე თამაშობდა და მაშინ B დივიზიონიდან გადავიდა A დივიზიონში. A დივიზიონი იგივე ევროპის ჩემპიონატია. მაშინ ყავდა ძალიან ძლიერი გუნდი და მას მე 2011 წელს თონიკე შენგელიამ გადაიყვანა გუნდი A დივიზიონში, B დივიზიონიდან A დივიზიონში და რაღაცნაირად ვფიქრობ, რომ იგივე უნდა გამეორდეს ახლაც. აი, არის რაღაც თანაბარი შუალედები და მოლოდინი არის, იმიტომ რომ ყავს, ну, რა თქმა უნდა, გოგაბიტაძეზე ვთქვით, პერსპექტიული მოთამაშეა, საქართველოს ეროვნულ ნაკრებშიც არის, იქ დრაფტიც ვახსენეთ, მაგრამ მხოლოდ ერთი მოთამაშე ვერაფერს ვერ გადაწყვეტს, თუ არ ყავს დამხმარეები და საქართველოს ნაკრებში ძალიან კარგი თაობაა ახლა, თავმოყრილი ნიჯერი კალათბურთელები, ასაცივად იყო საქმე და სხვა წეღან ამბობდნენ რომ ორი კარგი გუნდი და ორი თანაბარი გუნდი გამოვიდოდა ამ საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების და ნახოთ, რუმინეთს ეთამაშებიან, ალბანეთს, მაკედონიას. ესენი არიან ისეთი, ну, ალბანეთს თავიდანებოთ, რუმინეთი და მაკედონია მთავარი კონკურენტები. მსმენელი გველოდება, მოდით მოусმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. ესე რა შეგეთხო მაქა? დიახ. ეს Golden State-ს რამდენი უცხოელი ლეგიონერი ყავს? თუ იცით. და საერთოდ რამდენი პროცენტია უცხოელების NBA-ში? ევროპელები. აი ამაზე ცურა შეგვიძლია რაიმე მითხრა. კი ბატონო, დიდი მადლობა ვაჟებ, ძანეთ. სხვათვის ეს ისეთი თემა რომ ნამდვილად არ დაგვიკვირულა რამდენი უფლება რამდენის აქვს NBA-ში გუნდს არ ვიცი ნამდვილად, თუმცა Golden State-ში თამაშობს ორი ევროპელი, კასპი და თბილისი, გავიხუნოთ, კასპი და ზაზა, ომრი კასპი და ზაზა ფაჩული, ორი ისე უცხოელია, ორი არაამერიკელი და არის გუნდები, სადაც ძალიან ბევრი 5-6-იც არის, მაგრამ აი რამდენის უფლება აქვს მაქსიმუმ მაღაზე, ну, დავინტერესდები და დღესვე ნახავ, ჩავიხედები. სწორედ ევროპაში ესეთი სიტუაცია იყო, ევროტურნირზე გუნდი რომელიც თამაშობს, თქვათ, იგივე ამ შემთხვევაში ჩვენ დინამოზე გვაქვს, დინამო მყავს შეხედულებაში, დინამოს შეუძლია ყავდეს ხუთი ლეგიონერი ევროტურნირებზე.
ევროლიგაზე საერთოდ ლიმიტი არ არის. ასე რომ სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა ლიგაში სხვადასხვა სიტუაცია. და მოდით ზაზაზე და ამ გუნდზე ვთქვათ. ნამდვილად გმირები. რა თქმა უნდა, ეს ჩეოლებრივად მივიღეთ, თითქოს დიდი ჩეოლებრივი თამაში მოიგო, ტელევიზორში ვნახეთ, გაგვეხარდა, მაგრამ რეალურად ეს არის ისეთი მოვლენა, რომელსაც ვთქვათ, მომავალ წელს კი არა, 10 წლის მერე უფრო მეტად დავაფასებთ, მეტად აღვიქვათ რა მოხდა. საქართველოს ნაკრების კაპიტანი გახდა NBA-ის ჩემპიონი და იცით რა არის, როდესაც საუბარია ვთქვათ მის როლზე გუნდში, ზაზა ამისთვის ემზადებოდა მთელი კარიერა, რომ ყოფილიყო სწორედ ასეთ გუნდში და ეკეთებინა ის, რასაც Golden State-ში აკეთებდა. რას გულისხმობ? მას ჰქონდა გუნდი Milwaukee, სადაც იყო ლიდერი, აკეთებდა გუნდს, შეტევისას ბურთს იღებდა და თვითონ ანაწილებდა, ეხმარებოდა თანაგუნდელებს ბურთის განაწილებაში. ასეთი გუნდი იყო Milwaukee. იყო ლიდერი. აგდებდა კიდეს ბურთს. თუმცა 2005-2006 წლებში ატლანტაში სხვა ფუნქცია ჰქონდა. იგი ბურთს იღებდა და უტევდა. აგ მას ჰქონდა საშუალო 12 ქულა ერთ სეზონში. 12 ქულა NBA-ს სეზონში კარგი შედეგია, რა თქმა უნდა. ამის, ესე იგი, იყო ერთ გუნდში გამნაწილებელი ლიდერი, იყო მეორე გუნდში ჩამგდები და მესამე ატლანტაში სიტუაცია შეიცვალა და უკვე 2007 წლის შემდეგ ზაზა იქცა დამხმარე მოთამაშედ. ანუ მან ისიც ისწავლა, ნუ რა თქმა უნდა, ყველაფერი სწავლით არის და თუ ლიდერი ხარ და იქ შავ სამუშაოს არავინ არ გასულებინებს, ვერც შეასრულებ თქვა სხვა გუნდში, მაგრამ უკვე შავი სამუშაო ძალიან ბევრი დაეკისრა 2007 წლის შემდეგ ატლანტაში და იგი ყველანაირად ცდილობდა გზა გამოეთავისუფლებინა სმიტისთვის, ჯონსონისთვის, ჰორფორდისთვის, რომ მათ ბურთი ჩაეგდოთ. ზაზასკენ არავინ არ იხედებოდა, მახსოვს ის თვაჩები, იშვიათად თუ პასს მისცემდნენ, რომ თქვა შეეტია. ასე რომ სხვადასხვა გუნდში ემზადებოდა სხვადასხვა ფუნქციისთვის და დღეს Golden State-ში სწორედ რომ ყველაფერი გამოადგა. რა თქმა უნდა, როდესაც Steph Curry-ს გზას მოუთავისუფლებ, იგი ორჯერ უფრო სასარგებლო იქნება, ორჯერ უფრო იოლად ჩააგდეს, ვიდრე როცა მოთამაშე თქო ყავს და იჭერს. თუმცა ისედაც აგდეს კარი. იგივე როდესაც ზაზა კევინ დურანტს ეხმარება, ამ დროს დურანტი გამოთავისუფლებულ გზაზე მიდის და თავისუფლად აგდეს, მაგრამ ძალიან ხშირია შემთხვევა, სადაც ანათვისაუბრე ამ თემაზე, ხშირია შემთხვევა, როდესაც დურანტი უბრალოდ ცოტა მოშორებულია სიტყვაზე, დურანტი თორე მან ბევრი მოთამაშე იგივე თემაზე მოშორებულია, მაგრამ ზაზა ფართან არის, მაგრამ დურანტი პას არ აძლევს ზაზას. ნუ დურანტი ავიჩე, მაგრამ მაგალითად მოყავს. პას არ აძლევს ზაზას და ვისეთი საუბრობდით და ამ დროს ზაზასთან ერთად რა და ესე საინტერესო რამე თქვა, რომ ამ დროს როგორ შეიძლება ვთქვათ რამე, ვთქვათ მოსთხო, რატომ არ მიეცი პასი ზაზას, როდესაც დურანტი ბურთს აგდებს და სწორედ ეს არის რა, ეს Golden State-ის დიდი უპირატესობა, რომ შორს არის ეს მოთამაშე, ახლოს არის, მას დამხმარე წყავს, ფარქვეშაც შეუძლია პასის მიცემა, გარედანაც შეუძლია ჩაგდება და ნუ ასეთი გუნდი მსოფლიოში, რა ვიცი, ნუ დღეს რა თქმა უნდა არ არის. იქ ნახეთ კლივლენდის მატჩები, სადაც თითქმის ორ კაცი იყო აწყობილი და დამოკიდებული, ვერ თქვა რაღაც მომენტში ვერ ითამაშებდნენ და გუნდი უკან მიდიოდა და აქ ყველა მოთამაშე სასარგებლოა გუნდისთვის და იგივე იყო ზაზაც. ზაზაც ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო Golden State-ისთვის და ძალიან გამეხარდა, რომ გუნდთან ერთად დარჩა ზაზაც და ისიც აღსანიშნავია, რომ თავმოწმენმა დატოვა 11 მოთამაშე გუნდიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ ახალი გუნდის შენებას კი არ იწყებს. ის რაც ამ სეზონში იმუშავა, იმის გაგრძელებას
იწხებს და ასეთ გუნდს ყოველთვის ექნება დიდი უპირატესობა იმ გუნდებთან შედარებით, ვინც წლეულს შეკრიბა, თუნდაც ვარსკვლავური შემადგენლობა. იმაზე ვარსკვლავურიც კი შეიძლება ყავდეს ზოგს, ვისაც ვიდრე Golden State-ია, თქვათ იგივე ფულის ხრი, მაგრამ რეალურად საქმეში და აწყობის ხრი Golden State-ს ახლა კი არა, ისტორიაში ცოტა ესეთი ანალოგის მოძებნა რთულია, რომ ასეთი აწყობილი გუნდი იყოს მსოფლიო კალათბურთის ისტორიაში. და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამ მსოფლიოს აწყობილი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი და წევრი სწორედ ზაზა ფაჩულია. რა თქმა უნდა, სწორედ ამას ვამბობდი, რომ ის არის სასტარტო ხუთეულის წევრი. უკაცრავად მობილური გვირეკავს მსმენელი, მაპატიეთ, მას მოუსმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით ხალხო, ასევე თქვენ სტუბას ეს კალათბურთში ესეთი გადაცემა შეიძლება ვაჩვენოთ და ნამდვილად ქართულ კალათბურთს ძალიან დიდი შანსი დასულია. ახლა სამი მსოფლიო ჩემპიონი, ახლა დერიუგინი, საკანდელიძე, ახლა ჩვენი ფაჩულია, რომელიც ახლა იტალონია თუ როგორ სპორტსმენმა როგორ აი უნდა წარმართოს შენი ის ისე თავი რომ ასე წარმოაჩინო, აი ძალიან გვიან მოთამაშე. ასე ოლიმპიური ჩემპიონები ყავს და საბჭოთა კავშირის ჩემპიონები დომინირებდი საბჭოთა კავშირში, იყო ქართული კალათბურთი ყველაზე. ეს იმაზე ვლაპარაკობ, რომ მოისმინოს ახალგაზრდაობა თუ ვინ იყოს ისინი გუშინ. და ახლა მაქ ასეთი კითხვა, მე მაინტერესებს ეს თუ არის დაგეგმილი ფაქტულიას საშეხვედრა ერთი და მეორე, მამუკელაშვილს რატო არ უყენებთ ამერიკაში ცხოვრებ ქართულ კალათბურთს ასაკობრივ ნაკრებებში, ვიყენებთ თუ არა, მალოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ და მოკლედ ბრძანებით. გილოცავთ ყველას დაჯილდოების ცერემონიაზე სამი კაცი გავიდა და მათ შორის ზაზა პაჩულია იყო. გილოცავთ ბატონო, კი ბატონო. ბრძანეთ. გავაგრძელებ თემას, ესე იგი ამერიკაში არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დაჯილდოება, სპორტული დაჯილდოება იყო, სადაც Golden State-ის Steph Curry, Kevin Durant და ზაზა პაჩული ავიდნენ. ასეთი დონის მოთამაშების გვერდით დგომა, არ ვიცი ახლა, სწორედ რომ შრომით მიაღწია ზაზა. და ეს არის რაღაცნაირად სიამაყე არა მხოლოდ მისთვის, ჩემთვის, ყველა ქართულის. ყველასთვის, რა თქმა უნდა. რაც ახლა მამუკელაშვილს არ დრო ნაკლები აქვს და ვფიქრობ, რომ მალე უნდა და ვისაუბრო, ვესაუბრე ამ თემაზე ილია ზუროს, სხვაცვის დღეს არა, იყო ჩამოსული იგი მაისში და მაისში ასეთი რამ თქვა, რომ მამუკელაშვილთან აქვს ნალაპარაკები და იგი მზად არის, რომ საქართველოს ნაკრებს დაეხმაროს, თუმცა წლეულს აქვს ძალიან ბევრი საქმე სტუდენტურ კალათბურთში და მოუბოდიშა ზუროს მამუკელაშვილმა. ამიტომ ამერიკაში კოლეჯების ლიგაში გადავიდა და სულს რომ რაღაცნაირად დაალაგდეს და უკვე მომავალს მამუკელაშვილს საუცილოდ ვიხილავთ ეროვნულ ნაკრებში და დაგვიდა ილიას ზუროსი და მან ეს თქვა ალბათ იმიტომ რომ მამუკელაშვილი დაპირდა ამას და იგი რატომღაც ვიქტორ სანიკიძის თქვა შემცვლელი, როგორ თქვა, ნუ სტილი, ისეთი სტილის მოთამაშეა და აფინავს და რა ვიცი. კი ბატონო. იქნება დარწმუნებული ვარ. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. ჟურნალისტი ვაჟა სიმონიშვილი იყო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. ჩვენ საქართველოს კალათბურთელთა ეროვნული გუნდის სამზადისის შესახებ ვისაუბრეთ. მადლობა სტუმრობისთვის. მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებ. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.